ჩვენ არ შევხვედრივართ ამ საქმეებს, თუმცა შევხვდით ამ საქმეებს ადგილობრივ პროფკავშირებს და მათ რიგ პრობლემებზე ისაუბრეს, მათ შორის ისაუბრეს, ეს არის შრომის ანაზღაურება, არასათანადო ანაზღაურება, რასაც პირველ რიგში, და ეს არ არის მხოლოდ ტყიბულის, ალბათ მნიშვნელოვანი, რომ ეს არ არის მხოლოდ ტყიბულის შემთხვევა, აი ჩვენ ბევრ ქალაქში ვიყავით, სადაც ისეთ მსხვილი კომპანიები ასაქმებენ, თითქმის ქალაქის აბსოლუტურ უმრავლესობას, ისინი არიან ძირითადი დამსაქმებლები ქალაქებში, ეს მნიშვნელოვანი ფაქტობრივი გარემოება და ისაუბრეს მათ შორის შრომის უსაფრთხოების უსაფრთხოების პირობებზე, მათ ტექნიკის, ვთქვათ, მოძველებულ ტექნიკაზე, რაც ხშირად მათი სიცოცხლის და ჯანმრთელობის რისკის ფასად უჯდებათ და სტატისტიკა, რომელიც დღეს აქ გაჟღერდა, ამის ნათელი მაგალითია და ეს არ არის ტყიბული შემთხვევა მხოლოდ, ის რომ შრომის უსაფრთხოება არის პრობლემა, ეს ცალსახა და ამას ეს სტატისტიკაც მოწმობს. მინდა ერთ ფაქტობრივ გარემოებაზე გავამახვილო ყურადღება, რომ შრომითი უსაფრთხოება არის ერთ-ერთი ყველაზე რთული პრობლემა და იმ პირობებში, როდესაც სხვა დანარჩენი შედარებით ადვილად მოგვარებადი პრობლემები დგას დღის წესრიგში, შეუძლებელია იქ ვისაუბროთ შრომითი უსაფრთხოების პირობების გამართულობაზე. მათ შორის, თუმცა არსებობს სტანდარტები, რომლის მიხედვითაც შეიძლება იყოს შეფასებული რამდენად უსაფრთხოა აუცილებლად შევეხები მაგ თემას. ჩვენ ეხლა აქ ვისმენთ დამსაქმებლების და დასაქმებულების პოზიციებს და შეუძლებელია გავარკვიოთ რეალურად ის ფაქტობრივი გარემოები, რაც ადგილზე არსებობს და მისი შესაბამისობა სტანდარტებთან. სწორედ ამიტომ, აი ამ პირობებში სახელმწიფო ზუსტადაც რომ ამ კერძო ურთიერთობაში, სადაც მონაწილეობას იღებენ დამსაქმებელი, როგორც ხელშეკრულების ძლიერი მხარე, რომელსაც აქვს ტექნიკური, მატერიალური, ფინანსური რესურსი, მათ შორის იმის გათვალისწინებით, რომ ტყიბული არის ჩაკეტილი, ერთგვარად ჩაკეტილი ქალაქი, სადაც აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობისა დასაქმებული არის სწორედ აი ამ კომპანიაში და ძირითადი შემოსავლის წყაროს სწორედ აი ამ კომპანიისგან იღებენ. ბუნებრივია, ისინი მიჯაჭულები არიან მუდმივად აი ამ კომპანიას და მათ ალტერნატიული დასაქმების შესაძლებლობა თითქმის არ არსებობს და ჩვენ როცა ვისაუბრეთ პროფკავშირებს, ისინი ამბობენ, რომ არიან 18 წლის დასაქმებულები, ვთქვათ, შახტაში, რომელთაც, ვთქვათ, აი ამ პირობებში და არიან წლების მანძილზე, 40 45 წლის მანძილზე, ვთქვათ, პირები, რომლებიც დასაქმებულები არიან აი ამ რა შეიძლება ვთქვათ, რა შეიძლება იყოს აქ ვთქვათ აი მაკონტროლებელ მხარედ, ვინ შეიძლება მოვიაზროთ და რა პირობებით უნდა არსებობდეს მაშინ ეს ურთიერთობები დამსაქმებლებსა და დასაქმებულებს შორის? აი იმ პირობებში, როდესაც დასაქმებულები იდეაში, რომლებიც არიან სუბორდინირებულ დაქვემდებარებულ მდგომარეობაში დამსაქმებლების მიმართ, მათ სჭირდებათ, რა თქმა უნდა, მექანიზმი, რომელიც გამოათანაბრებს ამ ურთიერთობას და ეს მექანიზმი უნდა დაადგინოს სახელმწიფომ და დიახ, სწორედ სახელმწიფო უნდა იყოს ის აქტორი, რომელიც ჩაერევა ასეთ ურთიერთობაში, ასეთ კერძო სამართლებრივ ურთიერთობაში, ჩაერევა როგორც ნეიტრალური მხარე, ის დაადგენს თავის სტანდარტებს, შემდგომ შეიმუშავებს მექანიზმებს, რომელიც იქნება ამ სტანდარტების, უსაფრთხოების სტანდარტებზე ვსაუბრობ. ლელა, მე აუცილებლად უნდა გასაჩერებლო, თქვენ როგორ ფიქრობთ, სახელმწიფო ასეთ შემთხვევაში პრიორიტეტს მაინც რომელ მხარეს ანიჭებს, დამსაქმებელს თუ დასაქმებულს? მოგახსენებთ აუცილებლად იმ მაგალითებით, რაც ჩვენ გვაქვს ბოლო პერიოდის მანძილზე. ჩვენ ვიცით, რომ ორჯერ დაანონსდა შრომის ინსპექციის შექმნა. თუმცა დღესდღეობით მივიღეთ შრომის პირობების ინსპექტირების დეპარტამენტი, რომელიც შექმნილია ჯანდაცვის სამინისტროში და რომელიც აღჭურვილია იმ უფლებამოსილებებით, რაც არსებობს. ეს არის რომელიც არავინ არ არის, არც სტაფი, არც ბორდი, უბრალოდ დადგენილება მიღებული.